YouTube სიცოცხლე. დღეს ვიჩალიჩებთ ძალიან სახალისო რაღაცას, რომელსაც ქვია Open GeoGuessr. ეს არის მოკლედ გეოგრაფიული ლოკაციები უნდა გამოიცნო და რაღაც 2-3 ტიპით შეიკრიბები და გაიჩნდები, ძალიან მაგარი ანტიდეპრესანტი თამაში არის რა. სტრესს ხსნის ეგრევე, თან უფასო არის. ოღონდ აუცილებლად Open GeoGuessr უნდა დასერჩოთ, იმიტომ რომ მეორე არის GeoGuessr ქვია პროსტა და ეგ ფასიანია. და ეს ზუსტად იგივეა უფასო, რატომღაც. და ხო, მთელი მუღამი ის არის, რომ ეს რენდომად ამოაგდებს დედამიწის ნებისმიერი კუთხიდან რაღაც ადგილს და უნდა გამოიცნო მერე რუკაზე სად არის. ვინც უფრო ახლოს გამოიცნობს, უფრო მაგარი ტიპი იჩითება საბოლოო ჯამში. შევედით თუ არა ეგრევე გაიჩნდა აი რაღაც ქალაქი. როგორც ჩანს, დიდი ხანი მომიწევს აქ ფიქრი. ასე რომ რამე უფასო მუსიკა უნდა მოვხოდოთ ეხლა რა, ფონად. Free YouTube music. იდეალური. პირველი პლეილისტი არ არის დიდი, აი. ოპა. მაგარია. ტუ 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 ტუ. ძალიან ხმამაღლა. კაი, პირველი ქალაქი რა არის? ესე იგი, გვაქვს ჩვეულებრივი ხიდი შუა ქალაქში ეგრევე. და მთავარი მუღამი არის, რომ რაღაც წარწერებით უნდა მიხვდე რა. ინგლისურად წერია, რა თქმა უნდა, სად უნდა იყოს ეს თუ არა ამერიკაში. სამწუხაროდ ამერიკა ძალიან დიდი არის რუკაზე. ესეთი მანქანები, რაღაც ძალიან ბანძი მანქანები არიან რა. ე, მანჩესტერი. მანჩესტერი გაიჩითა. რომელი წელია ომში? მანჩესტერი. მაგრამ მანჩესტერი ინგლისში არ არის? აუ, მანდაც ინგლისურად ბაზრობენ, ბაზარიან. ინგლისი არის ზევით. United Kingdom, Manchester. Guess. ოპა. ჩემი ძმა კაცი ხედავდა სამას, სულ ვაგებ მაგასთან. Continue. როგორც გითხარით, მულტიპლეიერიც არის ეს და შეგიძლია, აუ, ეს სად არის? შუა უდაბნოში გავიჩითეთ. გზაზე ხო არა წერია რამე? NM26. რამეს ნიშნავს ნეტა? ვა, ესეთი პიკაპები მარტო ამერიკაში არის ესე. აუცილებლად ამერიკა იქნება. ხო, ნუ მოძრაობაც შეგიძლია. ნუ მოძრაობაში რას გულისხმობ? ესე წირა წახვიდე და რამე, მაგრამ რა ვიცი, არ სად არ არის ეს ადგილი. ისეთ ადგილას არის, რომ ძალიან დიდი ხანი რო ვარ, მაინც აზრი არ აქვს. ანუ ესეთი ბალახები და ესეთი რაღაცეები არის მხოლოდ ამერიკაში, რა თქმა უნდა. შესაბამისად მივიდივართ ამერიკაში. კოლორადო არ იქნება, იმიტომ რომ ბიჭო, ეს მთა არის და წინ ზღვა, ეს ზღვა არის თუ რა არის? ეს მთა არის? კაი, მოდი იყოს ლას-ვეგასი. ხო თქვი ამერიკა არის მეთქი. დღეს რაღაც რა მაგარ პალასაზე ვართ. თუ რა ხდება? მოიცე სად იყო? ახლოს იყო ლას-ვეგასთან ისე. 812 კილომეტრი თავსდით. აი ძლივს დავბრუნდით ევროპაში. ვაგენფელდბასტ. ეს ასურგერა არის გერმანული, გერმანულს ვსწავლობდი მე. შესაბამისად ეს ადგილი იქნება გერმანიაში, მაგრამ გერმანულ ენაზე კიდე რა ქვეყნები საუბრობენ? ბელგია საუბრობს, გერმანულზე კიდე რა საუბრობს? გერმანია თვითონ, საფრანგეთშიც არიან გერმანულენოვანი ხალხი, როგორც მე ვიცი. And absent paper kartonagen. აუ, ეს ჰამბურგია, გაქანებული ჰამბურგია. წავედით გერმანია, ბერლინი არ არის და ჰამბურგი არის, როგორც თქვი ძევა, ხო? ჰენგოვერი, ჰენოვერი. არ გვინდა. ჰამბურგი სად არის? დორტმუნდი, ფრანკფურტი, ჰამბურგი სად არის? აი ზევით ყოფილა. კაი, ჰამბურგის რომელი უბანი არის? აი ეს იქნება, ან რავი ეს. აი რა, მოსა, აი pepper and კ-ზე არ იწყება რამე. აი ეს კ-ზე იწყება ეს. წავიდა. ოპა. ეს არის როცა სკოლაში 1000-იანი იყავი. 23 კილომეტრით ავწდი ხა, 23 კილომეტრი რა, აქედან ვარკეთილამდე. ასე რომ ეს სრული სიგიჟე არის. Continue. ო, აი ეს ამერიკა არის ვაჭვარი. ესეთი პატარა სახლები, ესეთი პიკაპები. აი გაყიდული არის უკვე რომ. ეს თქვა წეღან არის, ხო, იმ წინა ტურში? ო, ეს რო არის, რა მხელა რაღაც არის დაბლარული. ეს area 51 ხო არ არის, რა არის ეს? ვინ ცხოვრობს აქ? ეს რეზიდენცია არის? აუ თან ესეთი ქუჩის სახლები ფოქსი და რაღაცა უეჭველი ამერიკა. ან კანადა. დაბლარული სად შეიძლება იყოს რაღაცა. ჩვენ ვართ შუაგულ ამერიკაში. სადღაც ნევადას შტატში. ოდნავ სამხრეთით, კი არა და ჩრდილოეთი, ზევით არის, ჩრდილოეთით. ქუჩაში რა ხდება? ახალი წელი დაიწყო? აი ეს იქნება. ნახე ისეა შემოსაზღვრული, უეჭველი ეს არის დაბლარული რაღაც რო. მონტანაში ყოფილა. მაგრამ ამერიკა გამოვიცანთ. გიბრუნდებით ტბის ნაპირიდან. მზის ჩასვლას ველოდებოდით საძმო. აქ როგორ ნამივხვდები, ვერ ხვდები სად ვართ, რომელი ტბა არის, პალიასტომი არ არის აშკარად. და მე მგონი საქართველო ვაფშე არც არის ამ თამაშში. ხო და თუ საქართველო არ არის და ესეთი ტბა არის და ესეთი ტალახია, ეს იქნება ჩემი აზრით ამერიკა. და შესაბამისად რომელი ქალაქია ტალახიანი? იუტა არა, ნევადა არა, ორეგონი არა, უფრო ჩრდილოეთით იქნება წვიმის ზონში. და ეს იქნება სადღაც კანადის შესართავთან. სად არის ეს? კულტ სეიჯ დევონი არის. ეს ამერიკა იყო, ანუ რატომღაც ამერიკას აწურინებს დღეს ეს თამაში. შემდეგი. კაი, გავიჩნდეთ აშკარად ისევ ამერიკაში. კაი, ნახოთ აბა ეს რა ნიშანი იქნება. კაი, ეს ნიშანი არაფერს არ გვეუბნება. ხედავთ რომ არის ხეები. პიკაპი რატომღაც არსად არ დგას, სამწუხაროდ, თორე მიხვდებოდით ეგრევე. რასთანაც გვაქვს საქმე. წავიდეთ წინ, არა პრობლემა. ვა, ეს რა არის? ტრაქტორები? აი პიკაპი. კიდე პიკაპი გაიჩნდა, წავედით. ორეგონი. მინესოტა. მინესოტა იქნება ეს უეჭველი რა. იმენა მ-ზე იწყება დარწმუნებული ვარ, მაგრამ პალმები არის. პალმები ზღვასთან ახლოს უფრო იქნება, შუაგულში არ არის. კაი, წავედით ზღვისკენ. ეს ვაშინგტონი არ იქნება, მანდ ბევრი ქალაქია. კი არა და შენობა, ცათამბჯენი. ეს იქნება ნიუ-ჰამპშირი. რაც მთავარია, კონტინენტი გამოვიცანით. კაი, სამით ვსადოთ და ხუთ კაცს თუ აღარ დაწერს, აღარ შემიძლია მე ამდენი. გავიჩნდეთ ისევ ამერიკაში, ამჯერად სამხრეთში. ვხედავ სიმინდის ყანებს. დაახლოებით ზუსტად იგივენაირს, როგორიც ჩემთან არის იმერეთში. ესეთი ბოძიც დგას ზუსტად ჩემთან. ესეთი არა, რა თქმა უნდა. რანაირი ბოძი არის? ფოტოს გამო არის, ხო, აშკარად ეს. აი პიკაპი ისე. რა ხდება? ეს პირდაპირ რომ მიდის ეჯახება? ბიჭო, მივდივარ და არ მოდის ეს მანქანა ჩემთან ახლოს. აშკარად არ მოდის. ეს უკან მიდის ეს მანქანა? ეს მანქანა აშკარად უკან ზადნით მიდის, ხო? იმიტომ ნახე, წინ მივდივარ და ეს მანქანა შორდება. ჩვენ მივდივართ იგივე მიმართულებით, ხო? ეხა დავამოყამე. აი ჩვენ ვიდივართ იქით. მარიონვილი, ამერიკა. სად არის მარიონვილი? მარიონვილი. ატლანტა, აი ჯორჯიაში იქნება, იმიტომ რომ ძალიან გავს ჩვენ აქაურ ყანებს, ჯორჯია იქნება ეს უეჭვე. ოტავა, აუ, კანადა ყოფილა, ეს ხო კანადა არის. ვა. ბიჭო, კიდე ამერიკა გაიჩნდა, არა და ევროპა ვიცი ძალიან მაგრამ. აი ახლა უეჭველი. აი ეს ევროპა არის. ბიჭო, ვიღაცა ძალიან უბაგუნებს ამ მუსიკაშია? აუ, ამ საიტს აქვს თავისი საუნდი? მეც არა, თქვი დოლზე ვინ უკრავს, თქო? ეს რა არის, ბიჭო? აუ, მეღადავები, გამისკდა თავი და მეთქი რა ვინ უბრახუნებს. კაი. ჩვენ ვიყავით ევროპაში, როგორც მახსოვს. ესეთი გორა, ესეთი თეთრი არყის ხეები არის მხოლოდ ჩრდილოეთში. აუ, უსაწერია გზას რამხელაზე ვაიმე. რამე შეცდომით მონიშნე, რომ მხოლოდ ამერიკიდან ამოეგდო? აი სამხრეთი ვთქვით, ხო? აი ნორს დაკოტა, აბა ნახოთ. ანუ ეს ყოფილა ვაფშე სხვა შტატი. აი ბოლო გამოცნობა, კაროჩე. აი ძლივს გავიჩნდეთ, ისევ პიკაპი, ბიჭო რა არის ეს? კიდე პიკაპი გაიჩიტა. აუ, აი მე ტრამპია წერია ნახე. ნეტა რომელი ქვეყანა არის? ბიჭო, აშკარად რაღაც არასწორად მოვნიშნე, აშკარად. ანუ ამერიკა არის. Competition leader სპორტი არა. ეს ადამიანების მოწვევა. პლეიერები, სად არის, სად იყო აი ხო, ანუ ყველა სტანდარტული. ყველაფერი მონიშნული არის, ანუ ყველა კონტინენტი არის მონიშნული. მაინც მარტო ამერიკიდან აგდებს. ნუ კაი, არა უშავს. ნუ ესეთი ადგილები მხოლოდ ზემოთ არის სადღაც. სიეტლი თუ პორტლენდი. ვაშინგტონს აქ რა უნდა? ბიჭო, აი მეორე ვაშინგტონიც არსებობს? იმიტომ რა აქეთ არ არის? აი ორი ვაშინგტონი არსებობს, ბიჭო? ნახე, აი ერთი აქ არის. ვაშინგტონი, ხო ვაშინგტონი არ ეწერა იმასაც, ანუ ვაშინგტონი ეწერა ხო აშკარად. რა გაიჩითა? აუ, სად იყო აი ვაშინგტონი ეწერია ამასაც, ვაშინგტონი. მაგარი. კაი, მაშინ ახლა ორი არის, ერთ-ერთი იქნება აუცილებლად. ეს იქნება. აუ, ეს პირველი ვაშინგტონთან ახლოს უფრო იყო ვიდრე აქ. კარგი, გაგისწორდებათ რა ეს.